Pane georgiano, numero uno. აი მოვედი ჩემ სამსახურში. ჩემო მეგობრებო. ეხლა ჯერ სამსახურში არ შევსულ ვარ და ვიდეო მინდა ჩავწერო. ეხლა მელაპარაკა დიმა რაველი, აი უკრაინელი ბიჭი რო არის, ხო იცით? ჩემი მეგობარი. ვინც დამაავადმყოფა ამ ბლოგერობით, აი ის პიროვნებაა ეგ. მაგან დამაწყებია. თუ არა იმას ვიფიქრებდი, ტელეფონს ავიღებდი ხელში და ასე გადავიღებდი, მაგრამ რა ვქნა, არ ვიცი. ნარკომანი ვარ. და რა მინდა რო გითხრათ, ჩემო მეგობრებო, ესე იგი, დავდივარო მთელ საქართველოშიო, კახეთში ვიყავიო, თბილისშიო, რავი, დადის, იღებს და სადაც შევდივარო, უკვეო მწხვენიაო რა. პანე ჯორჯიანო, იმას კი არ მიძახიანო, დიმაო. პანე ჯორჯიანო, პირდაპირ ყველა ამას მიძახისო და ნუმერო უნო არისო. და კახაბერ ცერცვაძე არისო მაგარი კაციო, მთელ კახეთს უთქვია იქ. ასე რომ ჩემო მეგობრებო, მიტომ მიყვარხართ? იმიტომ რომ რაც ვარ იმას ვიღებ. არაფერს არ ვიგონებ, არაფერს არ ვდგავ. ეს არის, აი რაც ვარ, აი ეს, რასაც მიყურებთ, ქალაქ ბოლონიაში. და მიყვარხართ ჩემო მეგობრებო და მინდა რომ ეს სიყვარული, სითბო ერთმანეთს გადავადოთ. ერთმანეთი გვიყვარდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შურია, ძალიან ბევრი ბოღმა, ძალიან ბევრი ცუდი ხალხი მხვდება აი ამ გადაღებების დროს, ვიღაცა რაღაცას მიწერს, ზოგი მაგინებს, ზოგი რა ვიცი რა, ეს არ მიმძახის, მაგრამ მინდა რომ ერთმანეთი გვიყვარდეს, ერთმანეთს პატივი ვცეთ. პირველები ვიყოთ, საქართველო იყოს პირველი, ნუმერო უნო მინდა იყოს. არ მინდა აი რაც დღეს საქართველოში ხდება. აი ახლა მეტყვით რა ხდება საქართველოში. თქვენ თვითონ კარგად იცით რაც ხდება საქართველოში. და მინდა რომ ერთმანეთი გავიტანოთ, მაგრად ვიცხოვროთ. აი ჩვენ გვაქვს მაგის შესაძლებლობა, რომ შვეიცარიაზე მაგრად ვიცხოვროთ, მაგრამ არ ვიცი რატო არ გამოგვდის, მაგრამ ერთადერთი რაც ჩვენ გადაგვარჩენს, ეს არის სიყვარული, ჩემო მეგობრებო, და აუცილებლად დადგება ის დღე, რომ მთელ მსოფლიოში, აი ჩვენ ვიქნებით პირველი, როგორც ეხლა არიან ქართველები პირველები. აი გადაავლეთ თვალი ევროპაში, ამერიკაში, ვინც წავიდა, ვინც თავისი საქმე დაიწყო, ძალიან წარმატებული და ნიჭიერი ხალხი ვართ, მაგრამ ეს საქართველოში არ გამოგვდის. და რატო არ გამოგვდის? მაგის მიზეზიც იცით, ამ მაგის ახსნას არ დაგიწყებთ ეხლა და მინდა რომ ერთმანეთი გვიყვარდეს, სიყვარული გადაგვარჩენს და მე მინდა, აი რო ჩამოვალ საქართველოში ერთმანეთს, აი აეროპორტი რა ხელი მოვკიდოთ და ერთმანეთს ჩავეხუტოთ და ერთად გავაკეთოთ ის საქმე, რაც გასაკეთებელია. ასე რომ ჩემო მეგობრებო, მიყვარხართ ყველა და.